Ევროს დიზაინი იცვლება. Ახალ ბანკნოტებზე მდინარეები, ფრინველები ან კულტურული ობიექტები იქნება გამოსახული. Ევროპული ვალუტის რედიზაინის ფარგლებში გადაწყდა, რომ უარი თქვენ ფანჯრების, თაღებისა და ხიდების გამოსახულებებზე, რომლებიც ბანკნოტებს 20 წელზე მეტი ხნის განმავლობაში ამშვენებდა. Ორივე შერჩეულ თემას აქვს ელემენტები, რომლებიც აკავშირებს ევროპასა და ევროპელებს. ნათქვამია ევროპის ცენტრალური ბანკის პრეზიდენტის კრისტიან ლაგარდის განცხადებაში. You should have a say. Ისინი შეესაბამება ჩვენს მიზანს გავხადოთ ბანკნოტები უფრო გასაგები ყველა ასაკისა და კატეგორიის ადამიანებისთვის. Ევროპის ცენტრალურმა ბანკმა არ განიხილა უფრო ტრადიციული დიზაინის ვარიანტები, ცნობილი ღირს შესანიშნაობებით ან ისტორიული ფიგურებით. Მარეგულირების წარმომადგენლის თქმით, როდესაც მოტივებზე მუშაობა დასრულდება, ყველა ვარიანტი ევროპულ საზოგადოებას წარედგინება, მაგრამ ახალი ფული მიმოქცევაში 2026 წლამდე არ შევა. Ევროპის ცენტრალური ბანკის მონაცემებით ნაღდი ფულით ტრანზაქციები ყველა გადახდების 59% შეადგენს. შედარებისთვის 2016 წელს ეს მაჩვენებელი 79% იყო. ციფრული გადახდები ფინანსური ანგარიშწორების სულ უფრო პოპულარული მეთოდი ხდება. ნაწილობრივ ეს განპირობებულია პანდემიითაც. ევროპელები სულ უფრო იშვიათად იხდიან ნაღდი ფულით.